ფრიად მაგარი, მთითა, კლდითა, ხრამითა, ხევითა და ტყითა. შეუვალი გარე მტრისაგან, ჰავით არც კეთილმშვენი. ზაფხულს გრილი, ზამთარ თბილი და უქარო, მოსავლიანი თვინიერ ბრინჯ-ბამბისა. ნაყოფიერებს ყოველნი მარცვალნი, ვენახნი, ხილნი, მტილოვანი ყოველნი. ასე ახასიათებს რაჭას ვახუშტი ბაგრატიონი. რაჭა დასავლეთ საქართველოს მთიანი რეგიონია, რომელიც მოიცავს მდინარე რიონის ზემო აუზს და ბუნებრივი გეოგრაფიული საზღვრებით ზუსტად შეესაბამება ორისა და ამბროლაურის რაიონების ტერიტორიას. რაჭა იყოფა ზემო და ქვემო რაჭად. ფართობი 2836.4 კვადრატული კილომეტრია. რაჭა თავდაპირველად ყოფილა თაყვანის საერისთავო, რომელიც ეგრისის სამეფოს შემადგენლობაში შედიოდა. წერილობითი წყაროების მიხედვით, თაყვერი მეშვიდე მეთერთმეტე საუკუნეებში რაჭას ეწოდებოდა და ასევე ლეჩხუმსაც. რაჭის საერისთავო მეათე საუკუნის ბოლოს უნდა შექმნილიყო. მესამეტე საუკუნის ოთხმოციან წლებში დავით მეექვსე ნარინმა გააუქმა რაჭის საერისთავო და სახალხო მამულად აქცია. მეთოთხმეტე საუკუნის ოცდაათიან წლებში გიორგი მეხუთე ბრწყინვალემ აღადგინა საქართველოს ერთიანობა და რაჭა მის შემადგენლობაში შევიდა. საქართველოს სამეფოს სამთავროებად დაშლის შემდეგ მეთერთმეტე საუკუნეში რაჭა შევიდა იმერეთის სამეფოს შემადგენლობაში. იმერეთის სამეფოს რუსეთთან შეერთებისას ის გადაიქცა იმერეთის ოლქად, სადაც რაჭა ერთ-ერთ ოკრუგად შევიდა. 1841 წელს შეიქმნა რაჭის მაზრა. 1930 წელს მაზრული სისტემა გაუქმდა და შეიქმნა ონის და ამბროლაურის ადმინისტრაციულ-ტერიტორიული ერთეულები. ტოპონიმი შესაძლოა სატომო სახელს ჭამს უკავშირდებოდეს. რელიეფური თვალსაზრისით რაჭა მთაგორიანია. ჩრდილოეთ მხარეს განვითარებულია კავკასიონის მაღალი მთაგრეხილი 80 კილომეტრზე. მთავარი ოროგრაფიული ერთეულებია შორა გედელას ქედი, ლეჩხუმისა და რაჭის ქედების განშტოებები, რაჭის ქვაბული და შაორის ტაფობი. გეოლოგიური თვალსაზრისით რაჭა საკმაოდ საინტერესოა. რაჭის უდიდესი ჩრდილო მთიანი ზოლი აგებულია იურული და ცარცული ნალექებით, მეოთხეული მდინარეული, ტბიური, ზღვრული და სხვა ნალექებით. რაჭა ცნობილია საწვავი და არაალკოოლური ნელეული სამშენებლო მასალის და მინერალური წყლების საკმაოდ დიდი მარაგით. შაორის ქვანახშირო ლუხორის კუნძულ მიმდებარე ზარის ფერი, ჩორდანში ბარიტი, მარმარილო-წიფლისმზადო კედისის ნაკვა. რაჭა ცნობილია მინერალური წყლების, კურორტების შრომითი უწერო. რაჭაში ნოტიო სუბტროპიკული ჰავაა. ახასიათებს მკვეთრად გამოხატული სიმაღლითი ზონალობა. დაბალ მთიანეთში ზომიერად ცივზამთრიანი და შედარებით მშრალი ცხელზაფხულიანი ჰავაწნივია, ხოლო მაღალმთიან ზონაში უქრთოვლიანი მთის ნოტიო ჰავაა. რეგიონის მთავარ ჰიდროგრაფიულ არტერიას შეადგენს მდინარე რიონი. ის ბევრ წყალუხვ შენაკადს იკრებს. აღსანიშნავია ჭანჭახა, გარულა, ჯეჯორა, ბარეულა, საკაულა, ლუხური, ლაჯანურა. ტბებიდან აღსანიშნავია ქვედის ტბა, დევის ტბა, შავი ტბა და ასე შექმნილია შაორის წყალსაცავი, რომლის მეშვეობითაც ძირითადად ხდება ელექტრომომარაგება. რკინის უდიდეს მარაგს შეიცავს რაჭის მთის მყინვარები: ზოლხიტო, ირტიში და სხვა. ნიადაგები და რაჭაში წარმოდგენილია ნეშეპალა-კარბონატული ტყის წყობა, მთა-მდელოს, ალუვიური და სხვა ტიპის ნიადაგები. მცენარეულობა ძირითადად წარმოდგენილია კოლხური ტყით, მარანწვანი და ფოთლოვანი ქვეტყით. აქ ძირითადი გავრცელებული ჯიშებია რცხილა, ფიჭვი, სოჭი, ნაძვი, მუხა და სხვა. აქ ასევე არის გარეული ხილიც, როგორიცაა პანტა, მოცვი, ძახველი და ასე შემდეგ. აქ ტყის ძირითადი დანიშნულებაა წყალშენახვა და ნიადაგის დაცვა. რაჭა ბუნებით ძალზედ მდიდარი მხარეა. აღსანიშნავია კარსტული ღუმები და გადაადგილებული ლოდები. ასევე აღსანიშნავია უშონთის, ცახის, შარიულის, ცხრაჯვარის, ყუდაროს მღვიმე, ქვავას საყინულე და სხვა. რაჭაში მრავლადაა არქიტექტურული ძეგლებიც: ნიკორწმინდის ტაძარი, მრავალძალის, წმინდა გიორგის ეკლესია, ბარაკონის ეკლესია, მინდაციხე, სიდროციხე და სხვა. მაქვს კერძს მიდებული ქნარი, როგორც მინდა. ჩემთვის დიდებული სხივი გამომწყინდა. მკვიდრად ააშენა, ვინაც ააშენა და ცით დაამშვენა, დიდი ნიკორწმინდა. გრძნებით დამკარგავი გრძნეულ შუქურთმებით. ქარგით დამქარგავი ნაზი შუქურთმებით. ნეტა გვინ აზიდა, ან როგორ აზიდა, რა ხელმა აზიდა, მაღლა ნიკორწმინდა. რა განძი გვქონია? რა მხნე, რა მდიდარი, ჟღერს ქვის ჰარმონია, დარობს რა მდიდარი. კარგად გამოჰკვეთა, ვინაც გამოჰკვეთა, სიბრძნით გამოჰკვეთა, მძლავრი ნიკორწმინდა. უზრუნველყოფაში განსაკუთრებული ადგილი ეკავა ღორის მოვლა მოშენებას. ღორიდან რაჭაში ლორს ამზადებდნენ და ამით იყო საქართველოში ცნობილი. ეს ჩემი რაჭაც ვიყილავ გულგასეყარა, ვისი მზები ჩანჩქერები ცივი ანგარა, ირებული შაო ჰესი სხვა დრომ დამგარა. ვუმკლავების წყარო მარცვი ცივი ყვანჭკარა. მრავალძლის ტაძარი, მეთერთმეტე საუკუნის ხუროთმოძღვრების ძეგლი რაჭაში, წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია, რომელიც მდებარეობს ონის მუნიციპალიტეტის სოფელ მრავალძლის მიდამოებში. ეს გახლავთ ბაგრატ მესამის მიერ აშენებული ტაძარი. და იხოცებოდნენ. მივიდნენ რა და შესთხოვეს ეკლესიაში, რომ რაღაცა გამოსავალი ვიპოვოთო და უთხრეს, რომ ამ მტრედი სადაც აფრინდებაო, და რო დაჯდებაო, სადაც დაჯდება იქ ააშენებთო სალოცავზე, მიმაგვარი სალოცავსო და ამრიგად მიყვებოდნენ მტრედს და სადაც ჯდებოდა ყოველ ჯერზე ეგონათ, რომ აქ უნდა ეშენებინათ, მაგრამ მტრედი ისევ აგრძელებდა გზას და მეცხრედ სადაც დაჯდა იყო ეს ადგილი. ამიტომ ჰქვია ცხრა ჯვარი. და აქ ადგილას დაჯდა ესე. ხო, ცხრა ადგილას დაჯდა და ეს იყო მეცხრე ადგილი. ქვემო რაჭაში მევენახეობა მეღვინეობა წამყვანი დარგი იყო. აქ ძირითადად დაბლარი ვენახი იცოდნენ. არსებობდა ტალავარიც, რომელსაც ჭურის თავებისა და ეზოს საჩხლოებლად იყენებდნენ. საყოველთაოდ ცნობილია რაჭული ღვინო ხვანჭკარა, რომელსაც ჯერ კიდევ 100 წლის წინ ყიფიანის ღვინოს უწოდებდნენ. მას ორი ადგილობრივი ვაზის ალექსანდროვის და მუჯურეთულის შერევის შედეგად აყენებდნენ. შენ ჩემი თავი მოგიკვდეს ლამაზო და წერილი დამიკვრიანე. საოცრად გატარებული დღე რაჭაში. ახლა ჩვენ ვიმყოფებით სოფელ მრავალძალში. მოვილოცეთ მრავალძლის წმინდა გიორგის ტაძარი ზღვის დონიდან 1850 მეტრის სიმაღლეზე. ესეც ჩვენ წალენჯიხიდან. რაჭა, საუფლოო ბუნება და თბილი მასპინძელი, ასე განიხასიათეს მეგობრებმა. რაჭას ტანის წყაროები. მე ვერ წავედი რაჭაში, მაგრამ ჩემმა მეგობრებმა დაუსწრებლად მომაგზავნეს. ბევრი რამ სვენია რაჭაში. მე მედოვნებს მომავალში მიმოგზაუროთ.